ერთიანი ეროვნული გამოცდები უცხო ენებში დასრულდა. ახალციხის საგამოცდო ცენტრში აბიტურიენტებმა გამოცდა ინგლისურ, რუსულ, ფრანგულ და გერმანულ ენებში. ჩააბარეს, რომელიც 4 სესიად 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. პირველ 2 სესიაზე 469 აბიტურიენტიდან 11 მათგანი არ გამოცხადდა. 7 ივლისის 2 სესიაზე 457 აბიტურიენტი დარეგისტრირდა, მათგან გამოცდაზე 14 არ მივიდა. ახალციხის საგამოცდო ცენტრის ადმინისტრატორის ინფორმაციით, ერთიანი ეროვნული გამოცდები 7 ვითარებაში მიმდინარეობს. 8 ივლისს გამოცდებს პედაგოგები და სტუდენტები ჩააბარებენ. ორივე დღე ფაქტურად 7 ვითარებაში ჩაიერა. გუშინდება დღევანდელმა დღემაც. ხვალ იწყება უკვე მასშტაბლების გამოცდა, მოსმენა წერა იგივე უცხო ენაში, სახვით ხელოვნებაში არის. ასევე არის მეორე სესია სტუდენტები, ინფორმატიკის მასშტაბლები აბარებენ და კიდევ მუსიკაში არის მასშტაბლების გამოცდა. მარტივი იყო, მაგრამ ცოტა გამიჭირდა. 40 წუთი კიდე მქონდა, მაგრამ მორჩი. დღეს ცოტა მეშინოდა. ჩემთვის ადვილი იყო რუსულს ვაბარებდა, რუსული მესმის ბავშვები. რუსეთში ცხოვრობდნენ. დროში ჩავედია თავის მხრივ.